აქტივისტთა სიტყვას წყარო ვიცითრა დედამიწა ბრუნავს მზის გარშემო. დედამიწა მზის ირგვლივ შემოვლას ანდომებს 1 წელიწად 365 ღმესა და 4 საათს 366 დღე ღამე. მაგრამ რა არის მზე? გაგიკვირდებათ ალბათ, როცა გაიგებთ, რომ მზე უზარმაზარი ვარსკვლავია. მზე ჩვენს გალაქტიკაში და სხვა ვარსკვლავებთან შედარებით დედამიწასთან ყველაზე ახლოსაა. ის ერთადერთი ვარსკვლავია, რომელსაც დღისით ვხედავთ.